ჩემი პრეზენტაცია არის ძალიან არაბანკური, ესე რომ თქვა და შევესწები უბრალოდ ისეთი რაღაცები გაგიზიაროთ, რასაც ვიყენებთ ჩვენ TBC-ში ყოველდღიურად, იმისთვის რომ ვიფიქროთ თქვენ როგორ მოგემსახუროთ უკეთ, როგორ ვაკეთოთ ჩვენი ბიზნესი უკეთ და როგორ ვიყოთ უკეთესი კომპანია, იმიტომ რომ ალბათ ჩვენ ყოველას ერთი რაღაცა გვაერთიანებს და გადავალ შემდეგ საიზე, რასაც მე გეტყვით, მაგრამ პირველ რიგში ეს გვაერთიანებს არის რაღაცა идеოლოგია, ხო, რაღაცის გამო არსებობს ყველა ჩვენი ბიზნესი და ვცდილობთ რომ ჩვენი ბიზნესი იყოს უფრო წარმატებული ყოველდღე და ეს მარტო შემოსავალი არ არის, ხო, ალბათ ეს არის ალბათ უკეთესი მომსახურების მიწოდება საზოგადოებისთვის, ეს არის ძალიან მაგარი პროდუქტის შექმნა, ხო, რომელსაც მე ბაზარზე გავიტანთ და კიდე უფრო მაგას გავხდით ჩვენ ყოველდღიურობას და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ალბათ რითი როგორ შეიძლება შევადაროთ ბანკი, თქვათ და აგრომეწარმის ბიზნესი, ან როგორ შეიძლება შევადაროთ ბანკი ან სასტუმრო, ან როგორ შეიძლება შევადაროთ ბანკი და რა ვიცი, გასართობი ცენტრი და ასე შემდეგ, ბევრი სხვადასხვა ბიზნესი, ხო, წარმოება თუნდაც, რა ვიცი, რა ვიცი, სამშენებლო მასალების წარმოება ან სუპერმარკეტი. რაღაც საერთო ამ ყველას აქვს, ხო, და ეს საერთო ჩვენი აზრით და ალბათ ამეთანხმებით არის მომხმარებელი, ხო, რომელსაც შეიძლება თავისუფლად უწოდოთ 21 საუკუნის მომხმარებელი, იმიტომ რომ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში, ძალიან ბევრი რაღაცა ხდება და რა ვიცი, ყველა მეტნაკლებად გვახსოვს რა იყო 90-იანებში, მე ხა საზოგადოებას უყურებ და პოსტსაბჭოთა დრო, ესე რომ ვთქვათ, მე გვახსოვს 2000-იანები და ეხლა რაც ხდება 2010-ის მერე, ხო? ტექნოლოგიური ძალიან დიდი განვითარება არის, წამოვიდა თაობა, რომელიც დაიბადა 90-იანებში და დღეს ის მაგალითად TBC-ში ჩვენი თანამშრომლების 60%-ამდე არის 29 წელს ქვემოთ, ანუ უფრო ახალგაზრდა. საშუალო ასაკი TBC ბანკის თანამშრომლების არის 27-28 წელი. რაც მეტყველებს იმაზე, რომ ახალგაზრდა კომპანიაა ვართ და ჩვენ ახლა მენეჯმენტს TBC ბანკის რო ვიწყებთ ფიქს იმაზე, თუ როგორ მართო ჩვენი კომპანია, პირველ რიგში ვითვალისწინებთ აი ამ ახალგაზრდა თაობის ტრენდებს და რაზე აზროვნებს. ჩვენს მოხმარებლებზე რომ გადავიტანოთ, იქაც საშუალო მაჩვენებელი ახლა ფიზიკურ პირებში ეგრე არის, სადღაც რო 35 წლამდე არის უმეტესობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად ვიაზრებდეთ, სად არის დღეს ბიზნესი, ვის ემსახურება, როგორ ხალხს ემსახურება, რა ინტერესით არის ეს ხალხი გამშვალული და როგორ აზროვნებს, როგორ იღებს გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ თუ მაგაზე არ ვიფიქრებთ, ალბათ ძალიან ბევრ კომპონენტში შეიძლება წარმატება ვერ ვნახოთ. რატომ? იმიტომ რომ სხვა ვინც ამაზე დაფიქრდება, ის მერე ალბათ უკეთ შეთავაზებს თავის პროდუქტს ან უბრალოდ უკეთ დააპოზიციონირებს. ამიტომ რა ვიცი, ხა რო ფიქრობდი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ჩამოწერო, თქვათ, რა ფაქტორები ეს ხალხი ახალგაზრდა თაობა ან 21 საუკუნის მოხმარებელი ეგრეთ წოდებული, რითი გამოირჩევა? რამოდენიმე ფაქტორი არის. თითოეულს გავშლი მერე. მაგალითად არის ბრენდის ლოიალური, ხო, ეს რას ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი მოხმარებელი უკვე ჩვენს ამას ძალიან გზნობთ ჩვენს ბიზნესზე, რომ იწყებს გადაწყვეტილების მიღებას არა მარტო ეკონომიკიდან გამომდინარე, ანუ მარტო ფასიდან გამომდინარე, არამედ იმიდან გამომდინარე, რა ტიპის ბრენდში, რა ტიპის კომპანიაში აქვს თავისი მომსახურება. და ბანკს რო თავი დავანებოთ და გავიხსენოთ, რა ვიცი, სლაიდზე გადავალ მე ამაზე ვილაპარაკი, მაგრამ გავიხსენოთ, თქვა, სხვადასხვა პროდუქტები, რასაც მოვიხმართ, ხო, იგივე, რა ვიცი, iPhone-ი თუ Samsung-ი ჯობია. რომელი ჯობია, რავი, ორივე მაგარი ტელეფონია, მაგრამ ზოგი მომხმარებელი ამბობს, რომ iPhone-ი მირჩევნია, იმიტომ რომ Apple-ი მოწონს როგორც ბრენდი, ზოგი Samsung-ი ურჩევნია, იმიტომ რომ Samsung-ი უფრო ტექნოლოგიური კომპანიაა, ოიძახიან. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამაზეც ყურადღების გამახვილება. ძალიან ბევრი ფაქტორი არის. მაგალითად, საერთო ღირებულების მაძიებელი, ამაზეც მექნება ერთი სლაიდი გეტყვით. ანუ კლიენტი თანამედროვეობაში ხა ძალიან გამოვლინდა, რომ ადამიანი სანამ გადაწყვეტილებას იღებს, უყურებს რა ტიპის კომპანიაში მიდის, ანუ რა ღირებულებები აქვს ამ კომპანიას, იმიტომ რომ თუ თქვენ ღირებულებებში ვეღარ ემთხვევა, იმ კომპანიის პროდუქტი აღარ აინტერესებს. მაგალითად, ევროპაში ხა ყველანი დაოფრინავთ უკვე და ძალიან ის არის, რა ქვია, ხშირად გვიწევს ევროპულ კომპანიებთან შეხვედრა და ძალიან ხშირი ფაქტორია, რომ დიდ ყურადღებას აკეთებენ კორპორატიულ სოციალურ გამოემზე, პასუხისგებლობაზე და ამბობენ, რომ აი ჩვენი პროდუქტი მარტო, რა ვიცი, ეკოლოგიურად სუფთა, იმითი, რა ქვია, ინგრედიენტებით გვაქვს ნაწარმოები. რატო? იმიტომ რომ არის ძალიან დიდი პლასტი მოხმარებლების, რომლებიც უყურებს იმ ინგრედიენტებს და თუ არ დაინახა იქ მწვანე ჭყალებში ფერი, იმ პროდუქტს აღარ იყიდის. რატო? იმიტომ კი არა მოხმარებაზე, არამედ იმიტომ რომ სოფლიოში ეს ტრენდი მოწონს და მიაჩნია, რომ მნიშვნელოვანი ამაზე ყურადღების გამახვილება. ძალიან ბევრი ფაქტორია ხა გამოსვლების მაძიებელი და მე გადავალ უკვე სლაიდებზე. გამოსვლების მაძიებელი რა არის? რომ ადამიანს უნდა დადებითი გამოსვლების მიღება. სასტუმროში რომ მიდის, მარტო იმაზე კი არა ლაპარაკი, რომ სასტუმროში საწოლი იყოს კარგი და
რა ვიცი თეთრეული იყოს სუფთა. მაგაზე აღარაა ლაპარაკი, ეს უკვე ავტომატური მოცემულობა არის. ლაპარაკია იმაზე, რომ იმ სასტუმროში მიდის, როგორ გამოცდილებას შეუქმნიან მისვლიდან წასვლამდე, თლიანად ამ მოგზაურობას, ესე რომ თქვა, ადამიანი უფიქრდება და მე ამას აფასებს სწორედაც რომ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ამბობს, რომ საწოლი უკვე ყველასა აქვს, ყველა სასტუმროში მივალ, მაგრამ თუ იქ დავხვდა ვიღაცა კარებთან გამიღიმა, წასვლისას, რა ვიცი, ვაშლი მაჩუკა და მე კიდე დამირეკეს და მკითხეს, მამდენად მოგეწონა ჩვენთან ყოფნა და გაუწევთ თუ არა ჩვენ სასტუმროს რეკომენდაციას შენ მეგობრებთან ან კოლეგებთან, მე იტყვის, რომ იცი რა, მე სასტუმრო ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ესეთი დიდი ყურადღება გამოიჩინეს და ასევე ძალიან ბევრი კითხვა დასვეს იმის შესახებ, რამდენად კარგად იმუშავეს ჩემთან მიმართებაში. და ვიგზენი, რომ ეს ძალიან პასუხისგებლიანი ბიზნესია და ცალსახად მე მათ გვერდში დაუდგები, იმიტომ რომ სწორედ ფიქრობენ. ამიტომ ეგეთ რაღაცებს ძალიან მახვილდება ყურადღება, ხა მე ვიცი, რომ თქვენ ბევრ ბიზნესს წარმოადგენთ სხვადასხვა, ამიტომ შევესწები ისეთი რაღაცეები თქვა, რომელიც გონია, რომ ყოველთვის მისასადაგებელი იქნება. გადავიდეთ ახლა შევესწები, რომ გავშალო თითეული კონცეფტი, რომელიც მნიშვნელოვნად მიმაჩნია და აი, იფიქრე გლობალურად და სლაიდზე მოყვანილი მყავს ძალიან საამაყო ქართული ბიზნესი, სასტუმრო ბიზნესიდან, რუმსი ჯგუფი, ხო? ეს არის ახეთში, მე მგონი ჯერ არა აქვს წარმომადგენლობა, თვარშთები ფიქრობენ, მაგრამ აქვთ ყაზბეგში, აქვთ თბილისში არიან ორი სასტუმრო წარმომადგენლები, რუმსით, სამით უბრალოდ, რუმსით, Holiday Inn-ით და სტამბა, ახალი გახსნილია. და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებენ, მაგრამ გარდა იმისა, რომ კაი სასტუმროები აქვთ, ძალიან საინტერესო რაღაცა აქვს დაჭერილი და სწორედ მან დაარის იფიქრე გლობალურად მომენტი და მაგაზე გამომახვილებ ყურადღებას. რუმსის ჯგუფმა, რომელიც ცოტა ხნის წინ არ იყვნენ საერთოდ, აჭარა ჯგუფი არ იყო საერთოდ წარმოდგენილი ამ ბიზნესში, ძალიან კარგად გაანალიზა გლობალური ტრენდები და დაფიქრდა იმაზე, რომ სწორედ ისეთი ტიპის ბიზნესი, რომელიც მათ ააწყეს, სადაც დიზაინზე ძალიან დიდი აქცენტია გაკეთებული, სადაც სწორედაც რომ კლიენტის ბედნიერებაზე ძალიან დიდი აქცენტია გაკეთებული და კლიენტის აი ამ მომსახურების გამოცდილებაზე ძალიან დიდი აქცენტია გაკეთებული, სწორედ ამით ცდილობენ თავის განსხვავებას სხვებისგან და ამბობენ, რომ ჩვენ საჭმელი კი კარგი გვაქვს და რა ვიცი, რესტორანიცა გვაქვს და კაფეც გვაქვს და ოთახიც კარგია, მაგრამ გვინდა, რომ თვითონ განსხვავება იყოს დიზაინში, კლიენტის მომსახურების ხარისხში და იმ გამოცდილებაში, რომელსაც ჩვენთან დამრჩენი, ან უბრალოდ ჩვენთან თუნდაც ლანჩზე მოსული ადამიანი მიიღებს. და მართლაც შემთავაზე ხა შემიძლია თქვა და ალბათ ბევრი ხართ მათთან ნაყოფი, ეს ხალხი ამას ძალიან მაგრად ახერხებს. ამიტომ ძალიან კარგად ხა ვიცნო პირადად მათ მართველებსაც და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და დიდ დროს ახარჯავენ აი ამ თანამედროვე გლობალური ტრენდების ანალიზს და ამ ბიზნესის ისე პოზიციონირებას, როგორც აი ამ გლობალური სურათის ფარგლებში არის საჭირო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ესა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ალბათ თქვენც ყველამ გაიაზროთ. ჩვენ ბიზნესში ამას ვაკეთებთ და რა ვიცი, სულ ახლა მე გუშინ ჩამოფრინდი კიდე სადღაც ვიყავი, იმიტომ რომ სწავლობთ, სულ დავდივართ, სწავლობთ, მკითხულობთ უცხოეთში როგორ კეთდება რაღაცა, შეიძლება ჩვენ რაღაცაში ვჯობდეთ, შეიძლება ისინი გჯობდნენ და ამიტომ სულ აი ამ გაცვლაში ვართ ინფორმაციის, ესე რომ თქვათ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გლობალურად ვიფიქროთ და არ გვეგონოს, რომ თქვათ, ეგ თქვენ შემთხვევაში კახეთს წარმოადგენთ, კახეთში რა ხან ვარ წარმოადგენილი და კახეთის ლოკალურ ან საქართველოს რამოდენიმე რეგიონალურ ბაზარს ვემსახურები, გლობალურად ფიქრი მე არ მჭირდება. ეს ცნარი იქნება ჩემი აზრით, რა თქმა უნდა თქვენი ბიზნესის უკეთიცით, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც იმ რეგიონალურ პერიმეტრზე, რომელზეც გიწევთ მუშაობა, ძალიან მაღალი ხარისხით და ძალიან გლობალურად შეძლოთ ფიქრი და მე მგონი, რომ ეგ ძალიან კრიტიკული არის. კახეთში ბევრი მაგალითი ყავს, აი ხა შატო მერეს ხელმძღვანელი და დამფუძნებელი შემოვიდა, მოგესალმებით, რომელიც ასევე ერთ-ერთი გენიალური მაგალითია იმისი, როგორ შეიძლება ძალიან უცბად რაღაცა შეიქმნას, რომელიც მე უკვე ქვეყნის მასშტაბით და ქვეყნის გარეთ ქმნის კონკრეტულ გამოცდილებას და ხალხი ამ გამოცდილების გამო შეიძლება ქვეყანაში შემოვიდეს. ეს სლაიდი ჩემთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემ გამოსვლაში, მაგრამ კიდე რაღაცეებიც არის, მაგრამ ამაზე შევესწრები, რომ ძალიან კარგად აუხსნა. ესე იგი, საერთო ღირებულების მაძიებელი თქვი, რომ კლიენტები, მოხარებლები, არა მარტო ჩვენთან, არა მარტო თქვენთან, არამედ ყველგან თანამედროვეობაში ეძებენ ღირებულებას, ეძებენ იმ რაღაცას, რის გამოც შეიძლება ბრენდი შეგიყვარდეს. ბრენდის სიყვარულზე ცალკე სლაიდი მაქვს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფტი არის. მაგრამ ამ სიყვარულის უკან დგას
რაღაცა, რაც არის ღირებულება. ანუ აი რომ მარტივად ვთქვა, თქვენ ადამიანთან ურთიერთობას ალბათ არ დაიწყებთ, ან უბრალოდ არ გააგრძელებთ, თუ მასთან ღირებულებითი კავშირი არ აქვს, ხო? ანუ თუ დაინახეთ, რომ იმას სხვანაირი მსოფლმხედველობა აქვს, თქვენ სხვანაირი ინტერესები სხვა აქვს და თქვენ სხვანაირი, ანუ უბრალოდ რაღაცეებს აბსოლუტურად განსხვავებულად აფასებთ, უბრალოდ თქვენ თვითონ ხო, ჩემნაირი კაცი არაა და მოდი იმან თავისი გზით, მე ჩემი გზით. იგივე კონტექსტში ძალიან უტრირებულად მოყევი ხა ეს, მაგრამ იგივე კონტექსტში მომხმარებელი ფიქრობს ბრენდზე. ანუ მაგალითად რომ მიდის, იქნება ეს სასტუმრო, იქნება ეს პროდუქტი, იქნება ეს, რა ვიცი, რაღაცა მომსახურების სფერო, რომ მიდის იქა რაღაცეების აკრეფას ცდილობს და ცდილობს რომ დაასკვნას, რომ აი რატომ არსებობს ეს პროდუქტი, რატომ არსებობს ეს ბრენდი, რის რას ცდილობენ, ხო? რა ვიცი, შატო მე რა ვახსენე, მოდი ხა ლოპოტას ვახსენებ, ხო? ლოპოტა რატო გაჩნდა? ანუ ლოპოტას გამკეთებელს, ამწყობს, შემქმნელს რატო გაებადა ეს იდეა? მარტო ფულის კეთება ხო არისო? ანუ რაღაცა იდეა იყო ამის უკან, რომ უნდა და ქართული გამოსტილების ექსპორტი, ხო? მოდით ესე მარტივად დავარქვათ. ან კახეთის რეგიონის გამოსტილების ექსპორტი, ხო? შესაბამის ადამიანი თუ იტყვის, რომ აი რა მაგარ საქმეს აკეთებენ და მე მისი აი ამ კითხვაზე პასუხი რატომ ვარსებობ? ამისი მწამს და მეც რო ყოფილიყავი, მეც ეგრე გავაკეთებდი. ეს უკვე ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია, რომ კლიენტის ლოიალურობა მოიპოვოთ. მაგრამ მეორე კითხვა უკვე თქვენთვის მნიშვნელოვანი რაც გება არის, რომ როგორ გავაკეთებ მე ამას? ანუ თუ რატომში კარგად ჩამოვყალიბდი, როგორში თუ არ ჩამოყალიბდები, წინ ვერ წაიწევთ. როგორი არის კითხვა, როგორ არის იგივე რაც მენეჯმენტის თეორიაში ეძახიან ხედვას, ხო? ანუ რატომ არის მისია, რატო არსებობს კომპანია? როგორ არის ხედვა? ანუ როგორ მინდა რომ ვიარსებო, მაგალითად, რომ განვავრცო ლოპოტას მაგალითი, როგორ და უნდათ რეზორტის ჩამოყალიბება, ხო? დასასვენებელი კომპლექსის ჩამოყალიბება, რომელშიც იქნებოდა მულტიფუნქციური კომპლექსი, სხვადასხვა ტიპის დასვენების ინსტრუმენტები, ესე რომ ვთქვათ. და ეს იყო ხედვა და ეს მინდა რომ იყოს აი ამ რეგიონში და ამ რეგიონში ვიყო ამ კუთხით ყველაზე ძლიერი, თქვათ. და მეორე მოდის კითხვა უკვე რას ვაკეთებ და რა არის სტრატეგია? ანუ სტრატეგია არის წლიდან წლამდე იმისთვის, რომ ხედვა შევასრულო და იმისთვის, რომ ჩემი არსებობის მიზეზი, როგორც შემოხმარებელს უთხარი, მისია შევასრულო, მე ხო სტრატეგია მჭირდება. ამიტომ სტრატეგია არის ის ქმედებების სერია, ქმედებების სია, რომელიც ყველა ბიზნესს წლიდან წლამდე გვაქვს, ხო? TBC-საც აქვს, თქვენს გაქვთ და ყველა სხვა ბიზნესს თუ არა აქვს და უნდა კონდეს. ამიტომ ამ სლაიდის მიზანი მე რომელიც მაქვს თქვენთან მიმართებაში არის, რომ უბრალოდ მინდა რომ კიდე ერთხელ ჩემი წვლილი შევიტანო, რომ აი ესე ფიქრობდეთ თქვენ ბიზნესებში. ანუ ძალიან კრიტიკულია, რომ კარგად გესმოდეთ, რატომ აკეთებთ თქვენ საქმეს. და ეს არ არის ფული, კიდე ერთხელ ვიმეორებ, არ არის ეს შემოსავალი. შემოსავალი არის აუცილებელი წინაპირობა, რომ ეს კეთდებოდეს, მაგრამ აი შეეცადეთ კიდე უფრო ზემოთ წახვიდეთ და ფიქრეთ, რატო ვაკეთებ ამ საქმეს? რა მინდა აქედან ყველაფრიდან? რა მინდა რომ შევცვალო ამ ჩვენ ყოველდღიურობაში? შემდეგი არის, როგორ ვაკეთებ ამ საქმეს? ანუ და ეს არ არის მაგალითად ახალი პროდუქტის გამოშვება. ახალი პროდუქტის გამოშვება, ეს არის რას ვაკეთებ. Apple-ის მაგალითი რო ავიღოთ, ყოველთვის ძალიან ცნობილი არის. რატომ ან Google-ი ავიღოთ, ხო? Google-ი ყველამ ვიცით, ეს საძიებო სისტემა, ხო? Google-ის მისია არის დავაორგანიზოთ მსოფლიო ინფორმაცია. წარმოიდგინეთ რა გლობალური მისია აქვს, ხო? ანუ Google-ის მისია რო შეხვიდეთ მათ ვებ გვერდზე, პირდაპირ წერია: ჩვენი მისიაა დავაორგანიზოთ მსოფლიო ინფორმაცია და გავხადოთ ის ყოველთვის ხელმისაწვდომი. როგორ ვაკეთებთ ამას? საძიებო სისტემით. რას ვაკეთებთ? ქნით სხვადასხვა Google-ის პროდუქტებს, მაგალითად Google-ის ძებნა, მაგალითად Google-ის იმეილი და ასე შემდეგ. გასაგებია, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენს თქვენ დონეზე დაფიქრეთ, რატომ აკეთებთ, როგორ აკეთებთ და რას აკეთებთ. ამაზე მე დროს აღარ დავხარჯავ, იმედია რომ თავში ჩაგიჯდათ და ძალიან კაი იქნება თუ კიდე განავრცოთ თქვენ გუნდებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ჩვენ გავაკეთეთ კვლევა, დაუკვეთეთ გარე კვლევით ორგანიზაციას, რა თქმა უნდა TBC-ის კვლევა არ იყო, ესა ჩვენს მიერ დაკვეთილი იყო, მაგრამ მესამე მხარე იყო შემსრულებელი. და ამიტომაც მივცემ თავს უფლებას, რომ მოვიყვანო ეს მაგალითი. დავსვით მარტივი კითხვა. რომელი ქართული ბრენდი გიყვართ? აი სიტყვა სიტყვით ესე დავსვით ეს კითხვა და პასუხი ამოვიდა ძალიან საინტერესო. პირველი ბრენდი, რომელიც დაასახელეს, იყო ბორჯომი. ბორჯომი გვიყვარსო როგორც ბრენდიო. მეორე იყო ნაბეღლავი. მესამე იყო
კბილეულობის საწარმო ალბათ ესე ქვია ბარამბო, შოკოლადი და ასე შემდეგ. მეოთხე იყო TBC ბანკი. ანუ ეხლა რა პირველში დავსვათ კითხვა, რატო დავსვით ეს კითხვა? იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ბრენდის სიყვარული არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ელემენტი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბრენდის სიყვარულზე კომპანია ძალიან ბევრ დროს ხარჯავდეს. ალბათ გახსენდება TBC-ის სხვადასხვა პროგრამები, როგორიც არის მაგალითად რაგბის მხარდაჭერა, როგორიც არის ქართული დამწერლობის მხარდაჭერა, წერე ქართულად გვაქვს პროგრამა, ხო? კულტურაში ძალიან ბევრ ამას ვაკეთებთ. ვაკეთებთ მე-16 წელია დაჯილდოვება საბას, ხო, სადაც ლიტერატურის მხარდაჭერას ვახორციელებთ. ეს ყველაფერი სწორედ იმ წისქვილზე აწვეთებს წყალს, სადაც ბრენდის სიყვარული არის. და ბრენდის სიყვარული საბოლოოში გვაძლევს შედეგს, რომ მეოთხე ვართ საქართველოში ბრენდის სიყვარული და ვართ ფინანსური ინსტიტუტი, ხო? ანუ ძალიან უცნაურია, ხო, უცხოეთში ვამბობ ხოლმე ამას უყვები, ძალიან უკვირთ, იმიტომ რომ ბანკი რაღაც არაპოპულარული ინსტიტუტი გახდა ბოლო დროს, ხო? და მაინც საქართველოში TBC იმას მიაღწია, რომ TBC ერთია დრასაკეთებს და მეორე არის, რომ კიდე თქვა ინდუსტრიულ კონტექსტში ხალხი TBC-ის საქმიანობაზე შეიძლება რას ამბობდეს. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი გონია თქვენთვისაც, რომ თქვენს იმ მიკრო იმაში, კლიმატში, ესე რომ თქვა, სადაც გიწევთ მუშაობა, ან დიდში, სადაც რა ვიცი, შეიძლება ქვეყნის ან ქვეყნის გარეთ გაგავთ, ხო, ალბათ ღვინის მეწარმეები ყავს აქა და გაგავთ სხვადასხვა ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საუბრეთ კითხავს ჩვენ მოხარებელს, უყვარს თუ არა ჩვენი ბრენდი და თუ უყვარს, რატო უყვარს? იმიტომ რომ ესე უბრალოდ ბრენდი უყვარს, იმიტომ რომ კაი ღვინო მაქვს, სიტყვაზე უტრირებულად ვამბობ, ხო? ეგრე არ გამოდის ხოლმე, ანუ დასაფიქრებელია კიდე უფრო ღრმად, რატო შეიძლება უყვარდეს ჩემი ბრენდი ჩემ მოხარებელს? და მერწუნეთ, რომ თუ თქვენი ბრენდი თქვენ მოხარებელს უყვარს, ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა გამოგივათ. ძალიან კაი მაგალითი, ხა არ ვიცი, ვისაც ყავა გიყვართ, უცხოეთში არის ეგეთი ბრენდი, ჩვენთან არ შემოსულანჯენ, Starbucks-ი. ხო, ყავის წარმოებელი Starbucks-ი მთელ მსოფლიოში, McDonald's-ივით ქსელი, ყავის ქსელი და ყავის მაღაზიების ქსელი და თვითონ ყავა არაფრად არ უვარგათ. ანუ ეხლა მე ყავის ძალიან დიდი მოყვარული ვარ და როგორც ყავა ეგეთი Starbucks-ის ყავა დიდად არ ვარგა, მაგრამ მთელი ახალგაზრდობა და უცხოეთში მთელი ტურისტები Starbucks-ის ჭიქით დადიან. Starbucks-ის ჭიქა რო იყინო მათ მაღაზიაში, ეხლა ვისაც გიყიდიათ, რა ვიცი, 20 ევრომდე ღირს, მარტო იმიტომ რომ ბრენდი არის ასახული. ანუ Starbucks-ანმა რას მიაღწია, რომ ბრენდი ისე შეაყვარა ხალხს, რომ ხალხმა დისკაუნტი გააკეთა ყავის ხარისხზე. მიხვდით, ხო? და რატო გააკეთა? იმიტომ რომ ძალიან დიდ ხარდაჭერას უცხადებდა აფრიკაში, თქვათ, რაღაცა ტიპის პროცესებს. ძალიან დიდ ხარდაჭერას უცხადებდა, თქვათ, კიდე სხვადასხვა fair trade-ი არის ეგეთი კომპანია, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას ამახვილებს თუ იმაზე, როგორ სამართლიანად და კარგად იწარმოება კონკრეტული პროდუქტი და ასე შემდეგ. და Starbucks-მა მიაღწია იმას, რომ უბრალოდ თავისი გამოცდილებით, რომელსაც თავის მოხარებელს უზიარებს, ხალხმა ყავაზე თქვა, რომ Starbucks ჩემთვის ყავა არ არისო, Starbucks ჩემთვის Starbucks-ის გამოცდილება არის. ამიტომ ამაზე მეც აღარ გავჩერდები, მაგრამ მინდა რომ დაიმახსოვროთ, რომ ბრენდის სიყვარული არის ძალიან კრიტიკული პარამეტრი ბიზნესში, ჩვენი აზრით და თანამედროვეობაში ეგრე ამბობენ ამ ბოლო დროს და ბევრი კარგი მაგალითია, რომელიც ამას ამტკიცებს. ამიტომ ვინც ამაზე არ დაფიქრებულ ხარ, ძალიან მაგარი იქნება, რომ დაფიქრდე თქვენ გუნდებთან ერთად. გადავედი Starbucks-ზე. ოღონდ აქ სულათი სხვა რამეს ვიტყვი, აქ ბრენდის სიყვარულს არ ვიტყვი. ვიტყვი ბრენდის სიყვარული ერთია, მაგრამ და შეიძლება შენ აკეთო იმითი, რომ ყვებოდე რამდენ მაგარ რამეს აკეთებ, მაგრამ შენთან რო ადამიანი შემოვა Starbucks-ის მაღაზიაში და იმ მაღაზიაში უცფათ Starbucks-ის გამყიდველი ქალბატონი ბარისტა რომელიღაცა იტყვის, რომ რა გინდა აბა მითხარი ჩქარა, თორე არა მაგ შენთვის დრო და მეორე ვიღაცა რო კიდე რაღაცა ეზღრობას გეტყვის და ყავა რო ისეთი არ გამოვა როგორიც შენ გინდოდა და ასე შემდეგ, შენ იქ მეორეჯერ აღარ შეხვალ. ამიტომ Starbucks-მა ეს კონცეფტი კიდე ერთხელ ძალიან მაგრად შეცვალა და ეგეთი რაღაცა თქვა, რომ მეო ყავა არ მინდაო, მე მინდაო რომ ჩემი პროდუქტი იყოსო Starbucks-ის ბრენდის გამოცდილებაო. ეხლა შემომაქვს ახალი ტერმინი ბრენდის გამოცდილება და არა მომხმარებლის გამოცდილება მარტო. ანუ ეს არის ბრენდის სიყვარულის და თვითონ პროდუქტის მომხმარების გამოცდილების ნაზავი. რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანს ძალიან დიდი ყურადღება უნდა, ადამიანის კონტექსტში ძალიან დიდი ყურადღება, როგორ ვაწვდით ჩვენ პროდუქტს. მაგალითად, აი ეს სიტყვაზე წერია Alexi, ხო? ეს არის ძალიან პატარა ტრიკი, ესე რომ ვთქვათ ინგლისურად, პატარა ინსტრუმენტი, რომელიც Starbucks იყენებს იმისთვის, რომ გაგაღიმოთ მათ მაღაზიაში. რომ მიდიხარ ცალაროსთან და ეუბნებით, რომ მინდა ამერიკანო ყავა,
ახალგაზრდა რომელიც დგას სალაროსთან გეოვნება თქვენი სახელი და მე ვეოვნები ნიკას. ხო ახლა ნიკა არის ჩემი სახელი და სულ მიწერენ მიკას მთი. ხო და ნუ ანუ ეს მარტო ჩემზე კი არა ბორზე ეშლებათ ხოლმე და სპეციალურად ამას შეგიშლიან რაღაცა და საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი სოციალურ მედიაში ძალიან ბევრი სურათი გვხვდება ხო სადაც ამბობენ რომ ნახე სტარბაქსმა რა დამიწერა და ხახა ხიხი და ანუ ეს არაფერი ისეთი განსაკუთრებული არა მაგრამ ეგეთი ძალიან ბევრი რაღაცა აქვს აკრეფილი რომელიც საბოლოო ჯამში ქმნის იმას რომ სტარბაქსში მის მაღაზიაში ყავის დალევის ან ყავის ყიდვის გამოსtildeება არის ძალიან სახალისო მაგალითად სტარბაქსი იყო ერთ-ერთი პირველი კომპანია რომელმაც თქვა რომ ჩემთან ყავა რო იყიდო და მე რე იმის მე 5 საათი იჯდე ერთი კაციც არ მოვა და არ გეტყვის კიდე რამის ყიდვა ხომ არ გინდაო დარწმუნებული ვარო საქართველოს უმეტესი რესტორანი ან უმეტესი კაფე 5 საათი რო იჯდეთ და ერთი ყავის მეტი შეკვეთილი არ ქონდეთ ერთი 10 ჯერ მოვა ვიღაცა და გეტყვით რომ კიდე ხომ არ გინდა რაღაცა იმიტომ რომ იმას უთვლიან რომ 1 საათში რამდენი გაყიდე ალბათ ან 1 კვადრატულ მეტრზე რამდენი გაყიდვა გამახორციელეთ და წარმოგახსნათ თქვა რომ არა მე მირჩევნია რომ ჩემთან ხალხმა იგზნოს კარგად და არასდროს არავინ არ გააგდოს რესტორნიდან ვიდრე გააგდოს და მე იმ მომენტში შემოსავლის მაქსიმიზაცია გავაკეთო, მაგრამ მეორეს მხრივ მეორეჯერ ეს ხალხი ჩემთან აღარ მოვიდეს. ამიტომაც სოფლიოში მიღებული არის სტარბაქსის მოდელისგან და ეს შეგვიძლია ძალიან ბევრ კომპანიაზე ვთქვათ, მაგრამ სტარბაქსი ამის ყველაზე კაი მაგალითი, ჩემი აზრით, არის ბრენდის გამოცდილება და კლიენტის მომსახურების გამოცდილება, რასაც ქვია Starbucks Experience, ანუ მენეჯმენტში ესე რომ ადამიანს უხსენებს სტარბაქსის გამოცდილება მინდა მივიღო და ეგეთი ალბათ კიდე რიც კალტონის გამოცდილება სასტუმროების ქსელ. იმ წამს შეხვდებიან ხალხი რაზეა საუბარი. ამიტომ ამაზეც მინდა რომ ძალიან კარგად დაფიქრდეთ და თუ Google-ში მე მოძებნის სტარბაქსის გამოცდილებაო რას ნიშნავს, იქ ძალიან დიდი მასალაა ამის შესახებ. ხო, ამას რო არ შევეხო, არ შემილია. და სპეციალურად არის კომპიუტერი, აგრო მიმართულების სურათი და სათაური გაციფრული. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ნიშნულობა არა აქვს რომელ ბიზნესში ვართ, ნიშნულობა არა აქვს ჩვენი საწარმო არის აგრომეურნეობა, ღვინის მეურნეობა, სასტუმრო, კაფე, რესტორანი, არ ვიცი, მილიონი სხვა რაღაცა. გაციფრულება არის ესეთი ტრენდი, რომელიც ყველა შეეხო ყველანაირი ფორმით. იქნება ეს ხარჯების მინიმიზაციიდან დაწყებული, პროცესების ოპტიმიზაციიდან გაგრძელებული, კლიენტის მომსახურების ხარისხით გაგრძელებული, რა ვიცი, უფრო სწრაფად რომ მომსახუროთ. თუ გაყიდვებით დამთავრებული და ციფრული მარკეტინგით მაგალითად, ხო? ანუ გაციფრულება არის ესეთი ტრენდი, რომელიც მოითხოვს ყველა თქვენს ბიზნესში ცალკე მიმართულებას. ცალკე ადამიანი უნდა იყოს პასუხისგებელი გაციფრულებაზე. თუ არ იცით, რას ნიშნავს გაციფრულება კონკრეტულად, ანუ თეორიულად მესმის, რომ ყველას გესმით, მაგრამ კონკრეტულად თქვენ ბიზნესში რას ნიშნავს? არა უშავს, ჩვენც რაღაც მომენტში არ ვიცოდით. უბრალოდ გააჩინეთ პასუხისგებლობა ეს გუნდებში, რომელიც რომელსაც დაუსვავთ მარტივ კითხვას. ამბა ჩვენ ბიზნესში გაციფრულების კუთხით რას ვაკეთებთ? თუ ამაზე ის ადამიანი გიპასუხებს, რომ არ ვიცი, თქვენ უთხარით, რომ წადი გაარკვია და მოდი ჩემთან ისევ აბა რას ვაკეთებთ და სანამ არ გაგიჩნდება დიდი სია გაციფრულების კონტექსტში, რას აკეთებთ, რატომ აკეთებთ და რას მიიღებთ? და ეს უნდა იყოს რას მიიღებთ, როგორც ეკონომიკური კითხვით, როგორც მანამდე თქვით, ისევე კლიენტის მხრიდან დანახული გამოცდილების ან მაყოფილების კონტექსტში. არ მოისვენოთ. აუცილებელია რომ ამაზე იფიქროთ, იმიტომ რომ ჩვენ TBC ბანკში მაგალითად ციფრული სტრატეგია აყვანილი ყავს ყველაზე მაღალ დონეზე და ვიზახით რომ ჩვენ ციფრული კომპანია ვართ. ორი წლის წინ შევცვალეთ ჩვენი ხედვა და ვთქვით რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ ციფრული ფინანსური მომსახურების ყველაზე ძლიერი მიმწოდებელი რეგიონში და იმის მერე ძალიან ბევრი ციფრული ინიციატივა გავაკეთეთ. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება საზოგადოებისთვის, რომ თქვენს თქვენ მიმართულებებში თუ არ გაქვთ და კიდევ ერთხელ გამემეორებ, ჩემი პირადი აზრია, რომ მნიშვნელობა არ აქვს თქვენს მიმართულებას. იქნება ეს აგროსაწარმო, სასტუმრო ბიზნესი თუ, რა ვიცი, თუნდაც ღვინის მეწარმეობა, კახეთში რახან ვართ მაგითა მოყავს ეს მაგალითი, თუ მილიონი სხვა, გაციფრულება არის ყველგან. წარმოების პროცესში იქნება ეს თუ გაყიდვების პროცესში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. და რა თქმა უნდა, კლიენტის მომსახურების ხარისხზე ბევრი ვისაუბრე, მაგრამ ეს კონკრეტულად ეგ არ არის. ეს არის რა? როცა კი მიაწოდებთ თქვენს მომხმარებელს მომსახურებას, დარწმუნდით იმაში, რომ თქვენი კომპანია მას ეკითხება, რამდენად კმაყოფილი დარჩა ამ მომსახურებით და რამდენად გაუწევს ის რეკომენდაციას თავის მეგობრებთან თუ კოლეგებთან. ეხლა ეს კითხვა, რომელიც რეკომენდაციას ეხება, დაისვა რამოდენიმე წლის წინ, დაახლოებით 10-15 წლის წინ,
როგორც ახალი მეთოდოლოგია, იყო ეგეთი ამერიკული კომპანია Bain & Company, რომელმაც შექმნა ეგრეთ წოდებული Net Promoter Score, ანუ რეკომენდატორების ინდექსი, მარტივად ქართულად რო თქვა. და თქვა, რომ ფსიქოლოგიურად გავტესტეთ და თქვით, რომ თუ ადამიანს დაუსვავ კითხვას, გაუწევს თუ არა ის რეკომენდაციას თავის მეგობრებთან და კოლეგებთან, კონკრეტულ პროდუქტსა თუ მომსახურებას, თუ ფირმას, თუ ბრენდს. ამ ფსიქოლოგიურ კითხვის ქვეშ იმალება რაღაცა, რაც არ აძლევს მას საშუალებას, რომ არასწორი პასუხი მოგცეთ. და პასუხი არის მარტივი, 0-დან 10-მდე მითხარი, გაუწევ თუ არა რეკომენდაციას. ყველა ქულა, რომელიც არის 7-ზე ნაკლები, არის ნეგატიური. 7-8 არის ნეიტრალური, 9-10 არის პოზიტიური. საბოლოოში ხდება 9-10-ისა და 6-0-ების გამოკლება და რა ინდექსიც დაждდება, ის არის თქვენი ქულა. რაც უფრო მაღალია ეს ინდექსი, მით უკეთესია, მაგრამ ეხა ძალიან ტექნიკურ რაღაცებს აგიყვანთ, თვითონ შინაარსია მნიშვნელოვანი. შინაარსი არის ის, რომ თქვენ უნდა ზრუნავდეთ იმაზე, რომ თქვენს მომსახურებას ისე მიაზრდეთ თქვენ მომხარებელს, რომ მერე ის გაუწევს თქვენ მომსახურებას რეკომენდაციას. თუ არ გაუწია, ესე იგი რაღაცაში პრობლემა არის. თუ ქულა დაჯდა 6-დან 0-მდე, აუცილებელი წესი არის, რომ დასვათ კითხვა, რატომ არ გაუწევ. და ეს რატომ მერე ამოგიყრით დიდ სიას იმ არგუმენტებისა, რატომ. მაგალითად, სასტუმრო შემთხვევაში ყველაფერი შეიძლება მაგრად იყოს, მაგრამ ბოლო მომენტში ჩეკაუტზე შეიძლება ადამიანი ცუდხასიათზე იყოს და უბრალოდ ცუდად დაემშვიდობოს კლიენტს და კლიენტმა თქვას, რომ ყველაფერი კაი იყო, მაგრამ ბოლოს ისეთი ნეგატიური წამოვედი იქიდან, რომ ცხოვრებაც აღარ მინდოდა. Всё, დამთავრდა იქ ისტორია, მეორე ჯერ ის აღარ მოვა. და ასე შემდეგ. ამიტომ ყოველს მინდა რომ მოგიწოდოთ, რომ ამაზე დაფიქრდეთ, აი ამ რეკომენდაციის კითხვაზე დაფიქრდეთ და იქნებ დაიწყოთ ამის მოხმარებას, ვისაც შეიძლება არ აღაქვთ ეს აწყობილი. ჩვენ ამას ვაკეთებთ, გადავიღეთ და ვისწავლეთ აი ამ დიდი სახელებისგან, Google-ები იქნება ეს თუ Netflix-ები თუ Amazon-ები, ისინი საკეთებენ, რა ვიცი, ვისაც ბილეთი გიყიდიათ booking.com-ზე. ალბათ გახსოვთ, რომ როგორც გიყიდეთ ბილეთს, მეორე წუთშივე იტვირთება ახალი გვერდი 0-დან 10-მდე კითხვა, გაუწევთ თუ არა რეკომენდაციას და სწორედ მაგ კითხვაზე მაქვს ლაპარაკი. და ნუ ეს ბოლო კონცეპტუალური სლაიდია. ამ ყველაფრის მე უბრალოდ უნდა გვესმოდეს ყველას ძალიან კარგად, რომ ორი სლაიდია, ერთი ესა და მამის შემდეგი, რომელიც პატარა საკითხავი ამოცანა არის. ამ ყველაფრის მე უნდა გვესმოდეს ყველას ძალიან კარგად, რომ თუ 21 საუკუნის აი ამ ტრენდებს, სადაც ახლა მე ვისაუბრე, ჩვენ ფეხს არ აუბავთ და თუ პერმანენტულად ბიზნესის მართვაში არ ვიფიქრებთ ეგეთ კონცეფტებზე, ალბათ სადღაც რაღაცაში ვიღაცას ჩამორჩებით. ამიტომ მნიშვნელობა არა აქვს, კიდევ ერთხელ ვიძახი, თქვენს მიმართულებას, მნიშვნელობა არა აქვს თქვენს საქმიანობას. ყველა საქმიანობაში არის თანამედროვე ტენდენციები მოხმარებლის კუთხით და წარმოების კუთხით გაციფრულება რომ გავიხსენოთ, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გქონდეთ დამუშავებული. თუ უშუალოდ თქვენ არა, რომელიც ალბათ მართავთ ან ფლობთ კომპანიას, გუნჩი იყოლიეთ ხალხი, ვინც ამას აკეთებს. აუცილებელი წესი არის და მგონია, რომ უამისოდ უკვე წინსვლა ძალიან რთულდება. და ეხა გაჩვენებთ რაღაცას, რაც მგონია, რომ ჩვენთვის ერთ-ერთი მამოძრავებელი წინადადება თუ ამონარიდია ტექსტიდან, რომელიც ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც მინდა, რომ ამით დავასრულოთ. დიდი მადლობა. ეს არის ჭავჭავაძის ძალიან ცნობილი ის არის გავრის წერილებიდან ამონარიდი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.